მოგესალმებით. ეს არის 9 მაისი და ჩამოვედი ხობულეთიდან და მთელი დღე წვიმდა. ბორჯომიდან ავედი სოფელში და რაღაც იგივე სიტუაცია დამხდა, თუმცა აქ უფრო სიცივეა და აი თუ თქვენთანაც ცივა, მიზეზი თქვენთანაც სიცივის, სულ ახალი ჩამოთოვილი. 9 მაისია დღეს. ხანისლია. დილით უკეთ გამოჩნდება და ხოლაც ესეთივე ამინდია და ალბათ დაამატებს კიდე. აი სულ ეს მთები არის გარშემო გადათეთრილი, აი სადაც ნისლი ჩანს, ახლა არა ჩანს კარგად. მთის ძირები ჩანს მხოლოდ და მხოლოდ და აი ერთგან სანამ ნისლი მოეფაროს, შეხედეთ როგორი ახალი ბუთოვილია. დაბლა ჩაოლებულად აყვავებულია ყველაფერი ხეხილი. შაშანა ზუსტად ამ დროს მოგვითხოვა, 9-10 მაისი იყო და წელსაც აგერ ხედავს. მთებში რო ჩამოთოვა, იქნება მიზეზი თქვენთანაც აცივების. კარგი მეგობრებო, დაგემშვიდობებით.